Arcevnebamde 30 dghit adre majoritari deputatobis kandidata registratsiis vada mtavrdeba. Saamisot subyektebs dro sagamos 6 saatamde kondat. Vadis amotsuromde 2 saatit adre ki 31 majoritaruli olkis deputatis mandatistvis mkholot 3 kandidatis ganatsxadi iqo. Am etapitvis 31 majoritarul sarcheno olkhshi registrirebulia mkholot 3 majoritar deputatobis kandidati dghes sagamos. Tramit saatze sruldeba kandidata registratsia da velodebit danarchen kandidatebs rata daregistrirots estafonis tsalko sarcheno komisiashi. Kandidati majoritar deputatobis kandidatis shesabamisi dokumentatsia shemodis sarchenoshi mas kanikhlavs sarcheno komisiis tamzdomare da shesabamisat gadatsqvets registratsiis tu ar daregistrirebis aks tu shesabamisat qela dokumentatsia tsrikshia komisiis tamzdomare mas daregistrirebs. Tumca rogorc mosalodneli esia kidev randomime erteulit gaizrdeba manamde saubno saarchevno komisiebma mushaoba daizges. Kushin gaixna 52 ubani, rogorc tsiano tel sakartveloshi gaixna ubnebi saarchevno, chven subanze aris 1168 amurcheveli, kushidel sxtomaze mofta komisiis tavzdomaris archeva, aseve komisiis tavzdomaris moadgelis. Divnis arceva, când anunțăm că s-a desfăcut funcția de tormetul comisiei să zeurze, am etablat care s-a cerut, ce nu banim să adhariz, bine că s-a mulțeveli. Oficialuri informații stă năhmat 31 majoritarul olkhshim tlianat 131717 amomrchevelia registrirebuli. Matchoris estaponshi 54719. Rogorc ambobenes ამბობენ ეს ივნისისთვის მონაცემი რომელიც სავარაუდოდ უმნიშვნელოდ ცვლილებას განიცდის. 31 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში 45 უბანია ადაპტირებული. Meti tempi infrastructura și ჯანდაცვისა და განათლების მიმართულებით დაგეგმილი განვითარება ეს ჩვენი პარტიის პრიორიტეტია. Აცხადებს სახელმწიფო გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატი 21 გაერთიანებულ ოლქში მოსახლეობასთან შეხვედრების შემდეგ. ბეჟენ წაკაძე წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში 4-ვე მუნიციპალიტეტის თერჯოლის ესტაფონის ტყიბულისა და ბაღდათის მოსახლეობასთან აქტიურად განიხილავს იმ საჭიროებებს, რაც ადგილობრივების წინაშე დგას და მათი გადაწყვეტის გზებზე საუბრობს. Auzilebdat infrastructurul proiectebis keteba gagzeldeba manam saram qualoferi arikneba gasulebuli tuntsa amas unda dro da sakhemtsibo dges aris soret im pozitsiaze ro infrastructurul proiectebi unda gakhortsiletes kveqanashi da gakhortsiletes da sheizleba srafat mat partot gavatsani is qola mimartulebebi rat jandatsvis gutkhit akhortsieleps sakhemtsipo da is akhali lokatsiis dafinanseba romelits პირველი სექტემბრიდან განახორციელა სახელმწიფო, ეს არის ონკოლოგიურ დაავადებათა სრული დაფინანსება სახელმწიფოს მიერ. Ასევე ადამიანებს საინტერესებს განათლების კუთხით რა ხდება ქვეყანაში და ვიცით რომ 1/4 ბიუჯეტისა ფაქტურად იხარჯება სახელმწიფოს მიერ ამიმართულები და კვლავაც გაგრძელება ხარდაჭერა განათლების სისტემის დასაფინანსებლად. Ამიტომ თუ განათლება ეს არის მთავარი მამოძრავებელი ძალა ქვეყნისა და ეს არის განათლებული ადამიანები არის საძირგველი ჩვენი ქვეყნის მშენებლობისა. Იყო შიდა პრობლემებზე სოფელთან დაკავშირებით საუბარი, რის მიმართაც ადამიანებს ჰქონდათ შეკითხვა, რაზედაც დადებითად გაეცათ ყველაფერს პასუხი და მომავლის იმედით ხალხი არის განწყობილი. Აქედან გამომდინარე სრული მხარდაჭერას უცხადებენ უცნების წარმომადგენლებს. Იმედი გვაქვს რომ უფრო წარმატებულად, უფრო ისე რომ სოფელს, რაიონს დაეთხოს, ყველაფერს გაკეთება და არა მარტო თვითონ მთელი პარტიაც ოცნებას და ყველა მიიღებს ამაში დიდ მონაწილეობას. Sopel მეორე სვირში, იმერეთის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიკროზონაში, ახალგაზრდა მეღვინე ირაკლი მინაძე ბიომეღვინეობას ეწევა. Ღვინის ბოთში ჩამოსხმა რამდენიმე წლის წინ დაიწყო. Თავად მარანი კი ირაკლის ბაბუის, ტარასი მინაძის სახელს ატარებს. Ესე იგი, ჩვენ ახლა ვიმყოფებით საოჯახო მარან, ტარასი მინაძის მარანს წარმოადგენ ზოგადად მე. Და ჩვენი ღვინო, ფერსვის ღვინო, შედგება რამოდენიმე ჯიშის ყურძნებისგან. ეს არის ცოლიკოური, ციცკა კრახუნა თეთრებში და თითლებში ოცხანური საფერე ძელშავი. Ეს ჯიშები ყველა არის იმერული კლასის, იმერული კარგი ხასიათის
ხუინოები, რომლებიც მე ძალიან მომწონს და მაგათთან ურთიერთობით, რა თქმა უნდა, ვიზრდები, ბევრ რამეს ვწავლობ, ბევრი პრობლემები და ბევრი ისეთი ხარვეზები მექნება ხოლმე, რომელიც ასიამოვნო შეიძლება არ იყოს, მაგრამ რთულია. Ara să vă lăsăm și să se amândoi. Moitros salian beuș romas. Da, am romas și are să uțile beli bune bis care mos. Da, merti surtir toba. Tu ari cine te naziari de harmonieule. Ai și de gis mihteva ari ce dar tuli. Întoro ei să arăși industrieule mi martule bit industrieule metode bit moțeule nacopi. Ოჯახური მარნის დამფუძნებელს საკუთარი ხედვა აქვს და ცდილობს ქართული ღვინო სხვა გამოცდილ მეღვინეებთან ერთად მსოფლიო ასპარეზზე გაიტანოს. Ამ საქმე დაინტერესებულებს კი ურჩევს, რომ მუშაობის პროცესში მოთმინება და შრომის მოყვარეობა გამოიჩინონ. ბიო მევენახეობა მეღვინეობაში მისი ბიზნესური ხაზით ამის შეხედვა არ არის ეს სწორი და ჭეშმარიტი მსჯელობა და არც აი მაგალითად 5 კილო ყურძენი მივიღე ერთ ძირზე, რაღაც ესეც ძალიან მცდარი შეხედულება. Ანუ ამ საქმეს თავიდან ხაზე გავუსვირო, დავიწყეთ და ვაკეთებ, იმიტომ რომ ვაგრძელებ ჩემი წინაპრების საქმეს, ვაკეთებთ იმას, რომ საქართველოს ღვინის აკვანი, რომელიც დღეს დედამიწამ აღიარა და არის ცნობილი მსოფლიოში, გავამართლოთ ეს ჭეშმარიტი აზრი და ჩვენც მათი აი ქართული ვაზის გამართული ჯარისკაცები ვიყოთ და ამის ირგვლი, რომ აი ბიზნესზე ორიენტირება, ამის შემდეგ შეიძლება რომ ეს გადაიქცეს მოყვარული საქმე რეალურად ბიზნესურ ჭრიში გადავიხედოთ, რომელიც საკმაოდ ნორმალურად შეიძლება დაფასდეს, თუ მიუდგები მოწესრიგებული შრომით, მიუდგები აუცილებლად იმ სტანდარტების დაცვით, რის შესახებაც ვისაუბრეთ და მსოფლიოში ნატურალური პროდუქციზე, ბიოპროდუქციზე მოთხოვნა ძალიან ტენდენციური ხდება და ძალიან კარგად ფასობს. უბრალოდ ამას ჭირდება ქართველების შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში ცოტა მეტი მოთფინება და მეტი შრომა და შესაბამისად სერვისის დახვეწა და ეს დროის გასვლა გამოიწვევს იმას, რომ ჩვენს პროდუქტს ბაზარზე გაცილებით სხვა ფასად, უფრო ძვირად ღირებულ ფასში გავყიდით. მეტი ცოდნის მიღება, მეტი აუცილებელია მარკეტინგული მეთოდების გამოყენება და აუცილებელია იმ ფესტივალებზე და ღონისძიებებზე მოხვედრა, რომელიც მაგალითად დღეს მსოფლიოში ამინს ქმნის, აი მაგალითად ამერიკაში როუ ფესტივალზე განიხილება ეს ბიო მევენახეობა მეღვინეობის შესახებ უნიკალური პლატფორმა არსებობს და უნიკალური შესაძლებლობა აქვს, რომ ნებისმიერ ადამიანმა თავისი კარგი პროდუქტის დემონსტრირება მოახერხოს. აი ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება არის ძალიან კარგი. ჯობია, რომ წლევანდელი წლის ნაცვლად დაიწყო, გაისად დაიწყო, ორი წლის შემდეგ დაიწყო, შეისწავლო, ძირეულად თუ არ შეისწავლი, ვერც ამოწურავ, რაღაცა ნაბიჯების გადადგმა მაინც დაიწყოს თავიდან, რომ როგორ ხდება საერთოდ, რას ნიშნავს ეს ვენახის ფესვთა სისტემა, როგორ მუშაობს, რამ სიფართეზე, სიღრმეზე შეუძლია მუშაობა ვენახის ფესვს, რა ხიხატი მიწებია, რა ტიპის მიწებია საერთოდ, ის მიწოდება, როგორ ხდება ჰაერი იმ ტერიტორიაზე, როგორ უნდა მოძრაობდეს. ზოგან მაგალითად ტენიან პირობებში პირიქით წყლის საწყავებს ამზადებენ, ზოგან კიდე სადაც დრენაჟია საჭირო, ან არასწორად რო არ მოხდეს ეს ყველაფერი, უკეთესი იქნება რჩევების გამოცდილებების ძიება დაიწყონ და ამაზე უკეთეს საქმეს რას გააკეთე მე, რაც მათი წინაპრების და მერე უკვე თავისთვის სასიხარულო იქნება და კიდევ ისტორიის წიგნში რომ მოახერხებს ლამაზად ჩაიწევას. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, რიკოთის საუღელტეხილო გზაზე ხიდებისა და გვირაბების მშენებლობა ინტენსიურ რეჟიმში გრძელდება. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები რიკოთის საუღელტეხილო გზის ჩუმათელეთი ხევის, ხევი უბისასა და უბისა შორაპნის 13 კილომეტრიან მონაკვეთებზე მიმდინარეობს. შორაპანი არგვეთას მონაკვეთზე სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება. მოცემულ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები ჯამში 59 ხიდსა და 37 გვირაბზე პარალელურად მიმდინარეობს, აქედან 4 გვირაბი უკვე გაჭრილია. რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობის ფარგლებში საერთო ჯამში დაგეგმილია 52 კილომეტრამდე სიგრძის
გზის მშენებლობა, რომელიც 96 ხიდსა და 53 გვირაბს მოიცავს. რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობა ეტაპობრივად 2024 წლამდე დასრულდება. Შენებლობა საუკუნის პროექტია, რომელიც ურთულეს გეოგრაფიულ მარშრუტზე და ურთულესი საინჟინრო კონსტრუქციებით სრულდება. Ახალი გზა ითვალისწინებს საგზაო უსაფრთხოების ყველა თანამედროვე სტანდარტს, ხოლო მისი პარამეტრები უზრუნველყოფს სიჩქარის გაორმაგებას, უსაფრთხოების სრული დაცვით, რაც საბოლოო ჯამში აღმოსავლეთ-დასავლეთის დერეფნის დასრულებისას მგზავრობის დროს განახევრებს. Საპირისპირო კუთხეში გაჩიაძემ გახსნა ანგარიში. 0-1 დაწინაურდა სესტაფონი უკვე საჯისმიერ კომპენსირებულ დროში. აღსანიშნავია, რომ სესტაფონელმა ამის გაკეთება მხოლოდ მეორე მცდელობით მოახერხა. მასპინძლებმა ანგარიში მეორე ტაიმის დებიუტში გაათანაბრეს. მატჩის ბედი კი ძირითადი დროისთვის კომპენსირებულ წუთებზე გადაწყდა. ვარკეთილებმა აკაკი შამათავამ თავის გუნდს გამარჯვება 91 წუთზე მოუტანა. შესლოს კოპოპერიშვილი მარცხენ გადაცემა, ბასილაშვილი იქვე ჯალაღონია, ჯალაღონი ალბათ ჩააწვდეს, არა დაბალი გადაცემა, დარტყმა და 2-1. ვარკეთილი წი გავიდა 2-1. აკაკი შამათავამ შეძლო თავის გამოჩენა. მატჩი 2-1 დასრულდა. პირველი წრის დასკვნით შეხვედრას სესტაფონი 9 ოქტომბერს გამართავს. ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 4-ის მე-7 ტურის შეხვედრაში იმერლები სენაკის ეგრის, დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე უმასპინძლებენ.